მიგრანტის სტუმრებს სავალდებულო ორკვირიანი კარანტინის გავლა იახტაზე მოუწევთ. ამ ნაბიჯით მთავრობა იმედს გამოთქვამს, რომ ტურიზმის შემოსავლებს მინიმუმ 58 მილიონი ამერიკული დოლარით გაზრდის. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში ტურისტებს დაახლოებით 103 იახტა მოემსახურებათ. BBC-ის ინფორმაციით მთავრობა მსგავსი ინიციატივა ტურისტებს იანვარში შესთავაზა, რომლის მიხედვითაც ტაილანდში ჩასული ტურისტები საკარანტინო პერიოდის გავლას გოლფის მოედნებზე შეძლებდნენ. ფაქტია, რომ ქვეყანა ყველა ხერხს იყენებს სექტორის ასამოქმედებლად და თან პარალელურად უსაფრთხოების შესანარჩუნებლად, რადგან პანდემიის ფონზე ტაილანდში ტურისტების რაოდენობა რეკორდულად შემცირდა და თუ აქამდე დღეში 40,000-50,000 ტურისტს მასპინძლობდნენ, დღეს მათი რიცხვი მხოლოდ რამდენიმე ასეულს შეადგენს. აპრილიდან კი აცრილი ტურისტების სავალდებულო კარანტინის ვადა ტაილანდში 14 დღიდან 7 დღემდე შემცირდება. გარდა ამისა, ტაილანდის მთავრობამ შიდა ტურიზმის სტიმულირების მიზნით ოფიციალური პარტნიორობა გააფორმა გაცნობის ცნობილ პორტალთან Tinder-თან, რომლის მთავარი მიზანია წაახალისოს მარტოხელა ტაილანდელები იმოგზაურონ ქვეყნის მთავარ ტურისტულ ადგილებში. არსებული შეთავაზების მიღმა მარტოხელა ტაილანდელებს შეუძლიათ მდინარეებზე გადაადგილებადი მცირე საკრუიზო გემების გამოყენებაც, რომლის ირგვლივაც იქნება აგებული სპეციალური შეთავაზებები. ფაქტია, რომ დღეს კრეატიული მიდგომები კიდევ უფრო აუცილებელია ტურიზმის შესაძლებლობების რეალიზაციისათვის და ამ კუთხით ტაილანდი გამონაკლისი ნამდვილად არ არის და სხვა ქვეყნებიც ცდილობენ სიახლისა და ინოვაციის შეთავაზებით დაიწყოს სექტორის ამოქმედება. მათ შორისაა კალიფორნიის ქალაქი სანტა მონიკა, რომელიც ლოს-ანჯელესიდან 3 საათის სავალზე მდებარეობს და პოპულარულია როგორც ღვინის ერთ-ერთი საუკეთესო დესტინაცია კალიფორნიაში, თუმცა პანდემიის შემდეგ აქ ტურიზმი ფაქტობრივად გაჩერდა და ამიტომაც მოიფიქრეს გამოსავალი, რომლის თანახმადაც ყველა სტუმარს, რომელიც აქ გაჩერდება, 2-ან მეტი ღამით გადასცემენ $100 სასაჩუქრე ბარათს, რომელსაც ქალაქში გამოიყენებენ. სასაჩუქრე ბარათის რეალიზება კი შესაძლებელია ღვინის ადგილობრივ ქარხნებში, ლუდსახარშებში, რესტორნებსა და ღირსშესანიშნაობებში ყოფნისას. ამ ყველაფრის პარალელურად კი არიან ქვეყნები, რომლებიც არ მიიღებენ ტურისტებს და არ ხსნიან საზღვრებს, სანამ ქვეყნის ყველა მოსახლე არ აიცრება, და ასეთია ახალი ზელანდია. მსოფლიო ქვეყნების ნაწილი კი პირიქით ხსნის საზღვრებს მხოლოდ აცრილი ტურისტებისთვის და ამ გზით ეფუძნის ეკონომიკურ კრიზისსა და შემცირებულ შემოსავლებს ქვეყანაში.